ჩვენ კი საუბარს განვაგრძობთ შემდეგ სტუმართან, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე ნინო თანდილაშვილია. ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით ქაბდო ნინო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენ ახლა უნდა ვისაუბროთ კლიმატის ცვლილებებზე. ვიცით, რომ აზერბაიჯანში ტარდება გაეროს კლიმატის ცვლილებების 29 კონფერენცია. მთავრობის მეთაური და საქართველოს დელეგაცია მონაწილეობს და სიტყვით გამოსვლისას აღინიშნა, რომ საქართველოს მთავრობა ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს ამ საკითხებს, რომელიც ეხება გარემოს. როგორი შედეგებითაა წარმოდგენილი საქართველოს კონფერენციაზე კლიმატის ცვლილებებთან და მისი ზეგავლენის წინააღმდეგ გატარებულ ქმედებებთან დაკავშირებით? იმიტომ რომ თქვენი უწყება არის ერთ-ერთი ძალიან აქტიური მთავარი რგოლი აი ამ მიმართულებით მუშაობის. მოგესალმებით ნათია, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. ნამდვილად მე ვფიქრობ, რომ ჩვენი რეგიონისთვის არის უმნიშვნელოვანესი კონფერენცია, რომელიც დღეიდან დაიწყო, ქალაქ ბაქოში იმართება და რომელიც შეეხება კლიმატის ცვლილების საკითხებს. ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ სამწუხაროდ კლიმატის ცვლილება არის უკვე ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი და დღეს აღარავინ აღარ დაობს, რომ კლიმატის ცვლილებას აქვს უარყოფითი ზეგავლენა ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაზე, ეკონომიკის სექტორებზე, და სწორედ ამ საკითხებზე სასაუბროთ მსოფლიო ლიდერები შეიკრიბნენ ქალაქ ბაქოში, სადაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი და საქართველოს დელეგაცია მონაწილეობს და ძალიან აქტიური არის, ასე ვთქვათ, საქართველოს მონაწილეობა ამ პროცესებში. უნდა აღინიშნოს, რომ საქართველო არის ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა, რომელიც კლიმატის ცვლილების კუთხით პირნათლად ასრულებს საერთაშორისო აღებულ ვალდებულებებს და რა თქმა უნდა, ჩვენ სათქმელი ძალიან ბევრი გვაქვს და დღეს ბატონმა პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა მათ შორის იმ მიღწევებზე, რაც ჩვენ გვაქვს კლიმატის ცვლილების მიმართულებით. უნდა აღინიშნოს, რომ საქართველო არის ქვეყანა, რომელსაც აქვს ამბიცია, რომ 2030 წლამდე დაახლოებით გაანახევროს საკუთარი გაფრქვევები იმისთვის, რომ საკუთარი წვლილი შეიტანოს გლობალურ დონეზე კლიმატის ცვლილების წინააღმდეგ ბრძოლაში. საქართველო არის ქვეყანა, რომელმაც ერთ-ერთმა პირველმა, მათ შორის ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან ერთად, გამოაცხადა, რომ ის გახდება გაფრქვევებისგან ნეიტრალური ქვეყანა 2050 წლისთვის. კლიმატ ნეიტრალურს ვუწოდებთ ხოლმე ჩვენ როგორც წესი და დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ყურადღება ასევე გამახვილდა საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხრიდან, რომ ჩვენი ქვეყანა იქნება ერთ-ერთი მოწინავე განახლებადი ენერგიების წარმოების მიმართულებით. ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ საქართველოს აქვს ძალიან დიდი ენერგეტიკული პოტენციალი, როგორც მწვანე ენერგიის წყაროების განვითარების, ასევე ჰიდროენერგეტიკის განვითარების მიმართულებით და საქართველოს გეგმა არის, რომ 27% ჩვენი, ასე ვთქვათ, ელექტროენერგიის და ენერგომოხმარების იყოს განახლებადი ენერგიის წყაროებიდან წარმოებული ენერგია. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ჩვენ ვიზრუნოთ იმაზე, რომ, ასე ვთქვათ, საქართველოს ფარგლებს გასცდეს უკვე საქართველოში წარმოებული მწვანე ენერგია და გავზარდოთ დაკავშირებადობა ჩვენს მეზობელ სახელმწიფოებთან და ევროკავშირთან. სწორედ აი ამ საკითხებზე გამახვილდა ქართული დელეგაციის და საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხრიდან ყურადღება და ვფიქრობთ, რომ ეს სრულად პასუხობს იმ საერთო დღის წესრიგს, რაც გლობალურ დონეზე ჩვენ გვაქვს კლიმატის ცვლილების მიმართულებით, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ენერგეტიკის სექტორი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სექტორი, საიდანაც ხდება გაფრქვევები გლობალურ დონეზე და რა თქმა უნდა, აქ ნებისმიერი მწვანე განახლებადი პროექტის განხორციელება არის დადებითი ეფექტის მომტანი კლიმატის ცვლილების მიმართულებით, ისევე როგორც ყველა ის დანარჩენი ამბიციური გეგმები, რაც საქართველოს აქვს, როგორც 2030 წლისათვის, ასევე 2050 წლისათვის. ქავდო ნინო, როგორც ვიცით, ამ კონფერენციაზე ბაქოში საქართველოს ასევე არის წარმოდგენილი სპეციალური პავილიონით. აი რა არის ეს განაცხადი, რა განაპირობა ასეთი ნაბიჯი და აი რა მიზანი აქვს პავილიონით იყოს წარმოდგენილი ქვეყანა ამ მასშტაბის ფორუმზე? დიახ, ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ასეთ მასშტაბურ საერთაშორისო კონფერენციაზე, რომელიც კლიმატის ცვლილების საკითხებს ეძღვნება, საქართველოს აქვს საკუთარი პავილიონი, სადაც ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩვენი აქცენტი, რა თქმა უნდა, გაკეთებულია საქართველოს ბიომრავალფეროვნებაზე, ის რომ ჩვენ მთელ მსოფლიოს ვაჩვენოთ, როგორი უნიკალურია საქართველოს საკუთარი ბიომრავალფეროვნებით, დაცული ტერიტორიებით, ეროვნული პარკებით, ის პროგრესი, რაც ქვეყანას აქვს ბოლო 10 წლის მიმართულებით ეკოლოგიის და ბუნების დაცვის თვალსაზრისით და ამ პავილიონში სტუმრებით ცალსახად და ნათლად
დაინახავენ, რომ საქართველოს ბოლო 10 წლის განმავლობაში 75%-ით გაზარდა დაცული ტერიტორიების ფართობი და ეს წარმოაჩენს საქართველოს სურვილს, რომ დაიცვას საკუთარი ბიომრავალფეროვნება, მიზიდულობის ცენტრების შექმნას რეგიონებში და საერთაშორისო ტურისტები მოიძიოს და რა თქმა უნდა ქვეყნის ცნობადობის გაზრდისთვის ეს პავილიონი არის უმნიშვნელოვანესი. აქ ჩვენ ასევე გვაქვს დამთვალიერებლებს აქვთ საშუალება, რომ ნახონ თუ რა პროგრესია საქართველოს კლიმატის ცვლილების კუთხით, საერთაშორისო და ეროვნულ დონეზე აღებული ვალდებულებების მიმართულებით და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ქვეყნის პროფილის წარმოჩენის კუთხით, რომ საქართველო არის ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა რეგიონში, რომლის სურვილია, რომ კიდე უფრო გააძლიეროს ეკოლოგიის და ბუნების დაცვა, ეს არის ძალიან კარგი პლატფორმა და ნამდვილად ძალიან, ასე ვთქვათ, მისასალმებელი ფაქტი უნდა აღინიშნოს, რომ გარემოს დაცვა სოფლის მეურნეობის მინისტრი ასევე ამ კონფერენციის მეორე კვირაში აპირებს, რომ ასე ვთქვათ, ჩავიდეს ბაქოში და ჩვენ გვექნება არაერთი ორმხრივი შეხვედრა და არაერთი ღონისძიება იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტად გავზარდოთ საქართველოს ცნობადობა საერთაშორისო დონეზე, მათ შორის ამ პავილიონის პირობებში. გავდონეთ, თქვენ საუბრის დასაწყისში ახსენეთ საქართველოს მიერ აღებული შეთანხმება, ვალდებულება პარიზის შეთანხმების ფარგლებში, რომ 2050 წლისთვის სითბური აირების გაფრქვევის მაჩვენებელი შეამციროს. ამას გარდა საქართველოს აქვს ასევე მთელი რიგი ვალდებულებები ევროკავშირთან დაახლოების გზაზე, ხომ? და მაგალითად დაახლოებით ორი კვირის წინ გამოქვეყნებულ გაფართოების ანგარიშშიც ერთ-ერთი სფერო, რომელშიც წინსვლა და რეფორმებისთვის მზაობა აღინიშნა, ეს იყო გარემოს დაცვა, ნარჩენების მართვა და კლიმატი. აი ამ გზაზე როგორ მიდის საქართველო ევროპულ კანონმდებლობასთან და რეგულაციებთან დაახლოების კუთხით? დიახ, რა თქმა უნდა, მე აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ 2013 წლიდან საქართველოს ხელისუფლებამ და ჩვენმა მთავრობამ გარემოს დაცვა გამოაცხადა პრიორიტეტულ მიმართულებად. ჩვენ ფაქტობრივად გადმოვიბარეთ სრულად დერეგულირებული სფერო, იმიტომ რომ ამ პერიოდამდე არავინ არ ზრუნავდა ბუნების დაცვის საკითხებზე სამწუხაროდ და სწორედ 2013 წლიდან და შემდგომ უკვე 2014 წელს ასოცირების შეთანხმების ხელმოწერიდან ჩვენ ძალიან აქტიურად დავიწყეთ მუშაობა მნიშვნელოვან რეფორმებზე გარემოს დაცვის მიმართულებით. ჩვენ სულ 20 ევროკავშირის რეგულაცია უკვე გადმოვიტანეთ ჩვენს ეროვნულ კანონმდებლობაში 28 რეგულაციიდან. ამ წლების განმავლობაში მასშტაბური სამუშაოები იქნა გაწეული ამ მიმართულებით და რა თქმა უნდა, ჩვენ პარალელურ რეჟიმში ვახორცელებთ უამრავ რეფორმას, რომ პრაქტიკაში ჩვენ ასე ვთქვათ, უფრო უკეთესად დავიცვათ გარემო და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იგრძნო ჩვენმა მოქალაქეებმა. ეს არის ყველაზე მთავარი, რომ ჩვენ თითოეულ ჩვენგანს ჰქონდეს უკეთესი საცხოვრებელი გარემო. სწორედ ეს რეფორმები ამას ისახავს მიზნად, ის სტანდარტები და ახალი მოთხოვნები, რომელიც ჰაერის ხარისხის გაუმჯობესების მიმართულებით, სატრანსპორტო სექტორის რეგულირების კუთხით, ბიომრავალფეროვნების დაცვის, დაცული ტერიტორიების ფართობის ზრდის, თუ კლიმატის ცვლილების მიმართულებით ჩვენ ამ პერიოდში შევასრულეთ, ნამდვილად გამოკვეთილად აღინიშნა ევროკავშირის მხრიდან, რომ ამ მიმართულებით საქართველოს აქვს პროგრესი, რაც ძალიან გასახარი ფაქტი არის, თუმცა რა თქმა უნდა, კიდევ უფრო ასე ვთქვათ, მეტი ნაპიჯები უნდა გავაგრძელოთ ჩვენ იმისათვის, რომ უკეთესად დავიცვათ ჩვენი ბიომრავალფეროვნება, მაგრამ პროგრესი არის თვალსაჩინოც, ცალსახა და მისასალმებელია, რომ საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან ეს პროგრესი არის სწორად დანახული, სწორედ ამ ბოლო 10 წლის განმავლობაში ყველა ის ნაბიჯი, რაც საქართველოს ხელისუფლებამ გადადგა იმისათვის, რომ ჩვენ ეკოლოგიის დაცვა აგვეყვანა სახელმწიფოს პრიორიტეტულ მიმართულებად და კონსტიტუციის დონეზე განგვემტკიცებინა, რომ საქართველოსთვის მნიშვნელოვანი არის ბუნების დაცვა და იმ ბიომრავალფეროვნების დაცვა, რომელიც ჩვენ ქვეყანას ასე ვთქვათ გამოარჩევს სამხრეთ კავკასიის რეგიონში. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დღის ქრონიკის სტუმარი იყო გარემოს დაცვის სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ნინო თანდილაშვილი.